yokozuna Kisenosato. Tsuyuharai Shouhou-san. Tachimochi wa Takayasu de arimasu. Sumo საერთოდ ამბობთ თვითონ იაპონელები რომ ეს არ არის მარტო სპორტი, ეს არის მათი ტრადიცია, ეს არის მათი საყვარელი ერთადერთი სპორტი, რადგან იციან რთულიცა სუმოისტის ცხოვრება თითეულის და ამის გაძლება იციან რომ ყველა სუმოის ყველა იაპონეს არ შეუძლია. ძალიან ბევრი ბიჭები შემოყავთ სუსტები, ძალიან რომლებიც ვერ უძლებენ და მიდიან სპორტიდან. ამიტომ ვინც უძლებს ძალიან დიდად აფასებენ. Ne. სათამაშოა რა პატარა. საშო ხარ არ მოიწა. ეს შენი დიზაინი გავ ყორვა წელია ერთეგიო სხვა. ოი ეს მე ოთხეობი. ორი ხრიდან იკეთება და ნახე ჩემით მოიფიქრე. I love Georgia. ფოტოშოპის ეპონლებს ცნობილიობია. ამი ცნობე ხოლმე. სპორტულები იმდენი არ აქვს, რაც კი მანუებ თავისთავად. იმიტომ რომ სპორტულები რომ მცხონდეს ვერ ცხოვარობ და კი მანუები ყოველდღურად ჭირდება სადგავდიო როგორ და იმის და მიხედი მაქვს დაყოფილი. ხარეს ყველა ერთაერია, მაგრამ შენ რომელიც მოგწონს რა იმას და მიხედით. აი ცრუწამებიც არის, კი, ო. ეს კი მანუ უფრო კარ იმაზე განწყობაზე გაყენებს და არის ვითურის. ეს ამბობე შინ გი ტაი, ეს რას ნიშნავს? ეგ უნდა ქონდეს გულის ტექნიკას და ჭიდაობას უნდა იცოდე. იმიტომ რომ ეს სამი ერთად შერწმული წამში უნდა განახორციელო. წამში უნდა დაიწყო, იწება ჭიდაობა, წამში მთავრდება. თუ გაიხსენი ან არ დაეჯახე, ან თუ რაღაც ისე ვერ დაეჯახე, შესმის უკან ერთი ნაბიჯია და ჩათვალი ერთ წამში ამთავრებს ხოლმე. შემოკრევის დამოკიდებულება აი როგორც უცხოელი ხარ ესეთ თვალს არავინ არ გიყურებს, პირიქით გიყურებენ რომ უცხოელი ხარ, მაგრამ შენ ამ სპორტში გაძელი, იმიტომ რომ იცავ მათ ტრადიციებს, იცავ მათ ცხოვრების კანონებს, რაც თვითონ დღევანდელი იაპონელები ვერ ძლებენ. ამიტომ არასდროს არ მიგზნია ის რომ აი შენ უცხოელი ხარ და ამიტომ რაღაცას უფრო ნაკლებ ჩრდილში დადგე, არ არსებობს ესეთი რაღაცა, ამას არც გაგზნობიებენ. ეს ხალხი ძალიან მიყვარს, იმიტომ რომ აი თვითონ შემიყვარეს ამათვა და არ მოგუბლება ალბათ რომ არ შევიყვარო.
ტრადიციული ჩაცმულობა ეს არის ჩვეულებრივი ჩვენთვის. აი მე მაგალითად სპორტულებ და რო გამოვდივარ ჩვეულებრივ ადამიანურ ფორმაში რო გამოვდივარ, ისე მიყურება, თითქოს შიშველი დავდივარ. აი ისეთი შეგრძნება მაქვს, რომ ცუდ რამეს ვაკეთებ. იმიტომ რომ ინდონეზია მივეჩვია 12 წელი ამ ასე დავდივარ, ინდონეზია მივეჩვია ესეთი ჩაცმულობის ტარებას, რომ ალბათ არ ამგონია სხვანაირად რო წავიწყარ. პარტნიორობას რაც შეეხება, ეს არის ჩვეულებრივი სუმოისტის, რომელსაც ყოველას ევალდებულებად კიკინა, ეს კიკინას ამას ეძახიან ჩომაგეს, რომელიც ეს ძველი სამურაიებიდან მოძდება. და შეინახეს ამ სპორტში, რადგან ეს სამურაის ტრადიციები როცა აგრძალეს, გადმოიტანეს ყველაფერი სუმოში. Sumo უძველესი სპორტის სახეობაა და პროფესიონალურად მხოლოდ სამშობლოში, იაპონიაშია განვითარებული. ლეგენდის მიხედვით სუმოს პირველი ორთაბრძოლა ღმერთებს შორის ჩატარდა და გამარჯვებული ღმერთის შვილები გახდნენ იაპონიის იმპერატორები. სპორტის ამ სახეობის თანამედროვე წესები მე-16 საუკუნეში ჩამოყალიბდა. ყოველწლიურად იაპონიის სუმოს ასოციაციის სანქციით 6 ელიტარული ტურნირი ტარდება. ამათგან 3 ტოკიოში, იანვარში, მაისსა და სექტემბერში და 3 სხვა ქალაქებში, ოსაკაში, ნაგოიასა და ფუკუოკაში, მარტში, ივლისში და ნოემბერში. Sumos umaglesi divizioni ორ ჯგუფად, მაკუჩით და ჯურიოდ იყოფა. შეჯიბრი 15 დღის განმავლობაში მიმდინარეობს და მებრძოლებს დღეში ერთი ორთაბრძოლის ჩატარება უწევთ. ტურნირის გამარჯვებულად ის ადამიანი ცხადდება, ვისაც 15 შერკინებიდან უმეტესობა აქვს მოგებული. დადებითი ბალანსის, მაგალითად 8 მოგება 7 წაგებაზე დაფიქსირების შემთხვევაში, სპორტსმენი სუმოს იერარქიაში დაწინაურდება. Sumos იერარქიას პირამიდის ფორმა აქვს. Piramidis წვერში დგას yokozuna, anu didi champion. Am tanrigis mebzol hierarkiaši agar kveizdeba. Tu ki yokozuna vegarakma qopileps am rangis motkhovnebs, is sportidan midis. Shemdegia odzeki, anu championi, sekiwake umtsrosi championi da komosubi. Sumos elitis qvelaze dabal safekhuzi arian maegashirebi 1-dan 16-amde numeratsiit. Rikishis anu mebzolis tskhoreba mkatsra daa gansazguli da bevr shezguduas moitsits. Sportis amsakheobashi pirveli kartveli Levan Tsaguria, igive Kokkai iqo, romelsats professionalur sumoshi debiuti 2001 tsels khonda. Kokkai dakvta chven ak, romelis zan beuramashi dagvekhmara, zan gvertshi dagvidga. Chvenze upro rtuli periodi gaiara, iman me mi shemizli ase vtkva, magram chvens ragats momentshi is ro kartveli ak dakvta, amanas shegvipsubukha da იმას საერთოდ არც ქართველი ყავდა მაშინ, არც გვერდში, არც დამლაპარაკებელი, არც არავინ და ასე რომ პირველი ნაბიჯები დაახლოებით კოკაიმაც შეგვასწავლა და გვასწავლა, რაც ქვია სუმო ცხოვრებას. 19 წლის ვიყავი, როცა წავედი იაპონიაში. მოგეხსენებათ, რომ საქართველოს და კავკასიას თუ სხვა კულტურის ხალხი ვართ. ასე რომ დღევანდელი დღესავით მახსოვს ის პირველი დღე, რო ჩავედი იაპონიაში, რო შევედი კლუბში და მოკლედ ჩემი ცხოვრება თავიდან ბოლომდე შეიცვალა. Грузиаში შინო კოკაზეკი. ესრიმი ევროპაში ჯუნიორ ჩემპიონი მოკარალი. პირველი დღეები მახსენდება. კლუბში რომ მივედი, პრეზიდენტი ჩამოვიდა და მითხრა, რომ შენ დღეიდან იქნები კოკაიო. Ну, გამიკვირდა რა თქმა უნდა, იმიტომ რომ სახელიც მაქვს, გვარიც მაქვს და თქვა ასეთ მიმართება, არც ვიცოდი რას ნიშნავდა და მე ამიხსნეს, რომ ყველა სუმოის აქვს ზედმეტ სახელი და მაგრამ გამიმართლა, რომ კოკაის დარქმევით, ну, მოკლედ, სოხუმელი რო ვიყავი, იცოდნენ აფხაზეთიდან და კოკაი ნიშნავს შავ ზღვას. არ უწები, ზემბუდე кешомашва намбас. ძალიან დამეხმარა ჩემი კლუბის პრეზიდენტი და მისი მეუღლე, მაგრამ მოთხოვნელება იყო ძალიან მკაცრი. პირდაპირ პირველივე დღესვე მითხრეს, რომ რუსულად მითხრეს, იმიტომ რომ ქართული თარგმანი არ ქონდა, რუსული თარგმანი მოიტანეს. ვინც არ მუშაობს, ის არ ჭამს. ქტონი работаი тот миест, ასე მითხრეს პირდაპირ. გამაგებინეს ის, რომ მე რაც ვალდებულებები მქონდა, ამას თუ არ შევასრულებდი, შეეძლოთ რომ გამოვეშვით უკან საქართველოში. საქართველოსო წავუ ახლა ეს თემის გავა. ვისაც წავუ ხოთა თავში. სოფელში სვილში. ალახი მეკა. არ ცინე. ცინე მისი. ცინე.
როგორ გადმოგცეთ, არ ვიცი ის ყველაფერი რაც გამოვიარე, ასე რომ ვთქვათ რა, აი წარმოედგინეთ თუ სხვა სამყარო და თუ სხვა სამყაროში ხვდები. დღესდღეობით ეხა მე მაცუშე კიმანო მაცუშეა თმა მაქვს გაზდილი და მეკეთია ასე რომ ვთქვათ ქართულად კიკინა, იაპონურად ჩომაკე. ეს ყველაფერი ქართველი კაცისთვის მითუმეტეს რაღაც ისეთი წარმოუდგენელი იყო რა ჩემთვის, მაგრამ ეს გზა მიავირჩიე, მე თვითონ ავირჩიე ეს გზა და სირთულეები იყო პირველ რიგში ენა. უსმენ ადამიანებს, უყურებ, არაფერი არ გესმის, ასე რომ ვთქვათ, რა ეს ყველაზე რთული იყო ჩემთვის. ამასთან ერთად ვიყავი ძიუდოისტი და სამბოისტი და გავხდი სუმოისტი. Şeçim. Ato. Ato. Biçom. Biçom. Damkhvarebi chuna qvelani ertmanetis damkhvarebi vart, rotsa sanam elitashi gadadikhar. Da elitashi gadasul adamias es ari shedvis stimuli, romelis azlev shen titeul damkhvars, atsa rovitsar romelis gadadis qvelas uqenebe tavis damkhvares. Sumo kide damekana. Ma kite, yoretara, ma kiyoda kide. Ik tokhio iris dros kamris gaketebashi, varjishis dros ai pekse dasakhovelos mogatsoldeba qolapis dabanis dros qolanaeri mashtadi khmado. Chatsmashi amotsulish da qolokosh. ყველაზე ძლიერი სუმოისტი, ასე რომ ვთქვათ, დღესდღეობით და ჩემი შეხედულობით არის ჰაკუჰო იოკოზუნა, რომელმაც იაპონიაში, რაც სუმო არსებობს, ამ ხნის განმავლობაში კაცმა, რომელმაც რეკორდი დაამყარა ყველა თუ რამე არსებობს რა. ეს არის იოკოზუნა ჰაკუჰო მონღოლი. ხოდგები კაროჩი 6 საათზე ვარ კლუბში 7-ზე ჩავდივარ სავარჯიშოდ სანამ ივარჯიში ვიქნაკი სანამ დავიბა რაღაცა მიხდება ასე კაროჩი ბაშოდროსტი მალე რჩება ხოლმე ვარჯიში არა არის ვარჯიში და რაღაცა სანაც ასე 11-ის ნახევარი ხდება უკვე და ახლობი სანამ ჩამდა რაღაცა რა Thank you.
გული თუ მაგარი გაქვს ძალები თავის მოდი.